Parki stiki შედეგა სერიოზულად დაზარალდა. Აქ იყო რამდენიმე ტიპის პრობლემა, იყო წაქცეული ხეები, იყო ჩამოტანილი ნატანი, უხვნალი კი შედეგად იყო, ასე ვთქვათ, ქარი შედეგად დანგრეული ინფრასტრუქტურა, როგორც თქვენ ხედავთ, დღეს ამ სტიქის კვალი აღარ არის. ძალიან ოპერატიულად იმუშავა როგორც გამგეობამ, ისე პარკის ადმინისტრაციამ, ისე სამხარეო ადმინისტრაციამ. ძალიან ოპერატიულად მოხდა ყველა ძალის მობილიზება, ყველა რესურსის მობილიზება. პირველივე საათებიდანვე იყო დაწყებული სალიკვიდაციო სამუშაოები, შესაბამისად, როგორც ხედავთ, დღეს ბორჯომის პარკი ჩვეულ რიტმს დაუბრუნდა, ჩვეულ რეჟიმს დაუბრუნდა და ძალიან სასიხარულოა, რომ ღია არის და ხელმისაწვდომია დამსვენებლებისთვის. მეორე დღეს ეს სტიქიის გაიხსნა პარკის ნაწილი, ხოლო დღეს სრულად გაიხსნა, გაიწმინდა ტერიტორია, შეიცვალა სანათები და მოწესრიგდა ყველა ის ინფრასტრუქტურა, რაც საჭიროა სტუმრების დასახვედრად. რაც შეეხება ზარალს, დაახლოებით 300,000 ლარამდეა ზარალი მრავალბინიანი სახლების სახურავების და კერძო ბინების. რაც შეეხება პარკის ინფრასტრუქტურას, ეს ითვლება და ძალიან მალე გვეცოდინება ამის შესახებ.